ოლიმპიადა დასასრულს სკანდალით უახლოვდება რიოში. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წევრი, ირლანდიის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი პატრიკ ჰიკი დააკავეს, რომელსაც ოლიმპიადის ბილეთების გადამყიდველებისთვის მიწოდებაში ადანაშაულებენ. სპეცოპერაცია რიოს სასტუმროში და 71 წლის ჰოსპიტალიზებული ეჭვმიტანილი ნახეთ ქეთი ჩოხელის რეპორტაჟში. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წევრი პატრიკ ჰიკი რიო-დე-ჟანეიროში, ოლიმპიური პარკის მახლობლად მდებარე ამ სასტუმროში ოლიმპიადის დასრულებამდე სამი დღით ადრე დააკავეს. სამართალდამცველების განცხადებით 71 წლის ჰიკიმ დაკავებისას მიმალვა სცადა. პოლიციამ ევროპული ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარის დაკავების ვიდეო გაავრცელა. ჩვენ სასტუმროს ორივე ოთახში ჩავატარეთ ჩხრეკა, ჩვენს ხელთარსებული ორდერის შესაბამისად. ჩვენ ჩამოვართვით მას პასპორტი და კომპიუტერი. სპეციალისტები მის შემცველობას უკვე სწავლობენ. ჩვენ ვიძიებთ კომპიუტერში აღმოჩენილ წერილებსა და მობილური ტელეფონის მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს. დაკავებული გადამყიდველებისთვის ოლიმპიადაზე დასასწრები ბილეთების უკანონო მიწოდებაშია ეჭვმიტანილი. დაკავების დროს პატრიკ ჰიკი შეუძლოდ გახდა. ამ დრომდე ის საავადმყოფოში რჩება. პატ ჰიკი ჰოსპიტალიზებულია. მისი მდგომარეობა სტაბილურია. მას მონიტორინგს 24 საათში ჩაუტარებენ. ასე რომ უახლოესი ერთი დღის განმავლობაში ახალ ამბებს არ უნდა ველოდოთ. გამოძების დასრულებამდე ჰიკიმ ყველა თანამდებობა დატოვა. ევროპული ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარის გარდა, ის ირლანდიის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი და ნაციონალური ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტიც იყო. არაფერი ვიცი. მასთან კონტაქტი ჯერ არ მქონია. აქ პოლიცია იმყოფება. შემიძლია დავადასტურო, რომ პატრიკ ჰიკი საავადმყოფოში იმყოფება. გაცნობებთ, როდესაც პოლიცია დამატებით ინფორმაციას მოგვაწვდის. როგორც მივხვდი, ირლანდიის ნაციონალურმა ოლიმპიურმა კომიტეტმა ცოტა ხნის წინ ბილეთების გაყიდვასთან დაკავშირებით გამოძიება დაიწყო. პატრიკ ჰიკი საყვანამდე ერთი დღით ადრე რიოში მამაკაცი დააკავეს, რომელსაც უკანონოდ შეძენილი 800 ბილეთი აღმოაჩნდა. ბრაზილიური მედიის ინფორმაციით, პატრიკ ჰიკის დაკავება ირლანდიური კომპანია THG სპორტის წინააღმდეგ გამოძიებას უკავშირდება. ბილეთების უკანონო გაყიდვის საქმესთან დაკავშირებით ამ კომპანიის 4 თანამშრომელია დაკავებული.